ახლა ჩვენ ალბათ რუსუდან ბოლქვაძესთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს, რომელსაც სიახლე აქვს ბავშვებისთვის ეროვნულ სასახლეს, ადრე რო პიონერთა სასახლეს ეძახდით და მე მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეს და ეროვნული სასახლე ქვია და ამ სასახლეში ეროვნული სულისკვეთებით რუსუდან ბოლქვაძის საბავშვო თეატრი იხსნება, სადაც შეგიძლიათ 12 წლიდან მიიყვანოთ ბავშვები და რუსუდანმა აზიაროს იმ საოცრებათა სამყაროს, რომელიც სამწუხაროდ გაჯეტებში და ქუჩაში არ არის ხოლმე. ეს სიახლის კრონებული ექნებათ იმ ბავშვებსაც თვალები, როგორც ახლა თქვენ აგენ, თოთ ქალბატონო რუსუდან. იმედი, როგორც რა თვალითაც შეხედავ ბავშვს, იმ თვალით შემოგხედავს მერე ბავშვი და მე თუ ესე შევხედავ, მაქვს რომ ისინიც დამებრუნებენ. ამას წინათ ესეთი ფრაზა თქვით ამ თეატრთან დაკავშირებით, რომ რო წერენო მესიჯებსო, იქ როგორ ხარ ამბობო და მერე ამატებო სმაილსო. გაგიმებული გულები გამოხატავს ემოციასო და აი ამ ემოციის დახვეწას და სახეზე გამოხატვას ვასწავლი გაჯეტის ნაცვლად და არ იქნება რთული ამ თაობისთვის მობილურის გამოგლეჯვა და იცით რა, ალბათ რთული იქნება, იმიტომ რომ ეს მობილური მათ უკვე ისე აქვს შესისხორცებული და როგორც მე მგონი, როგორც ხეულის ნაწილი ისე აქვს უკვე ეს მობილური, მაგრამ რა ვიცი, მე ყველანაირად შევეცდები. საერთოდ როდესაც ყურადღება რაღაცა საინტერესო ხდება, გინდა ბავშვი იყოს და გინდა დიდი, ხო? იმ საინტერესოზე გადადის ხოლმე მე ყურადღება და რაღაცა სხვა. ძალიან ხშირად ყოფილა, რომ ჩვენ ამით ტკივილსაც ვკურნალობთ, მაგალითად მე პირადად ვიცი, რომ აი რამდენჯერ ცუდად ყოფილვარ ან სიცხიანი სცენაზე მითამაშია რაღაც, მაგრამ როდესაც მთელი შენი ყურადღება მობილიზებული არის რაღაცა საკითხზე და რაღაცაზე, მაშინ ზოგჯერ ტკივილიც გავიწყდება და აი ესეთი ალერგიული ხველა მიწყდებოდა სცენაზე რომ გავდიოდი. ეთყობა რაღაცა ხდება ტვინში ისეთი, რომ ის არ აი გადადის შენი ყურადღება და მთელი. თუ ჩვენ მოახერხებთ იმას, რომ ბავშვები დავაინტერესოთ და ბავშვს ინტერესი გაუჩნდეს, ის შეიძლება გადადოს, ну ცოტა ხნით მაინც ყოველ შემთხვევაში. სულ გადადება, რა თქმა უნდა, არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრების ნაწილი გახდა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სასიკეთო ხდება. როგორც ყველაფერში ამ ქვეყანაზე, არის ყველაფერში არ რაღაცა კარგი და ზედმეტი არსად არაფერი არ ვარგა, ხო? მაგრამ ნუ მე შევეცდები, რომ 1 საათის განმავლობაში როცა ეს გაკვეთილი იქნება, ნახოთ, შეიძლება მე ცოტა უფრო დიდხანსაც გაგრძელდეს. აი ამ 1 საათის განმავლობაში ბავშვებს ისეთი ინტერესი გაუჩინოთ, ჩვენ იქ ვითამაშებთ. ხო და თამაში ისეთი რამეა, რომ არ ამგონია, რომ ამაზე ვინმე უარი თქვას. იმიტომ რომ აი იმდენად საჭიროა, რომ აი ეს კომპიუტერიც და ეს გაჯეტებიც ვინც მოიგონა, იქაც კი თამაშები შეიტანეს, იმიტომ რომ თამაში ეს არის, რა ვიცი, ადამიანის და არა მარტო ადამიანის, ცხოველებით თამაშობენ, ვიცი, და გვინახავს, არა, კნუტები, ლეკვები როგორ თამაშობენ. ხო, თამაში არის მოთხოვნილება, მე მგონი, ყველა ცოცხალი არსების და ამ თამაშს ახლა ვირტუალურიდან რეალურ სივრცეში გადმოუტანთ ბავშვებს და ის როცა გაერთობა ამ თამაშით და ამ თამაშს რაღაც ალტერნატივას რო შეთავაზებს საინტერესოს, რომ ასევე გაერთობა და საოცარი მოგზაურობა ექნება და თავგადასავალი, ამას დაუპირისპირებ, შეიძლება ძალიან მარტივად გადაწონოს, ხო? რა თქმა უნდა, და შეიძლება ვერც მიხვდე ისე გადადის შენი ყურადღება სხვა რაღაცაზე და თამაში თამასობაში რაღაცებს ვისწავლით. რაც უნარჩვევებს გამოიმუშავებენ ბავშვები, რაც ასე საჭიროა დღეს, ეს თანმით უმეტეს ამ ასოციალურები გავხდით ყველანი და თორაფერი მეტყოლება დავიწყდათ ბავშვებს. სულ ჩუმად არიან ტელეფონში და მეტყოლებასთან ერთად ქართული წერაც დავიწყდათ. სულ ლათინურად, კალიგრაფიაც არის. ლათინურად მიდის საუბარი, იმიტომ რომ მე ჩემი შულების განვ ვიცი, ვინც ქართული შრიფტით წერს, ის ბჭყალებში მეტყვი გოიმია. ლათინურად უნდა წერდეს. აი, ასე დამკვიდრდა სამწუხავიდან. ეს უნარჩვევები მართლაც ქრება ნელ-ნელად. აი, თუნდაც თამაშის ფორმით რომ რაღაცა გათავარია, რომ ბავშვი თვითონ უნდოდეს და ძალიან კარგია, რომ უნდა მშობელს და მშობელს მოყავს ბავშვი, ხო? და მე უნდა მოუნდეს ბავშვს. მე მინდა, რომ აი ბავშვმა მოიყვანოს მშობელი, ბავშვმა უთხრას. ბავშვმა უთხრას, რომ დედა ან мама წამიყვანეთ რუსიკოს. აი თუ ეს მოხდება, მე ვიქნები ბედნიერი. აი თქვენ ამას წინა ჩვენ პროდიუსერი ამბობდა, რომ ჩემი შვილი ოცნებობს რუსუდანის გაცნობაზე, ეგერჯის ის პროდიუსერი, რომ უსმენსო რუსუდანის ჩაწერილ ზღაპრებს. პატარა და თუნა. ხო?
პატარა დათუნა და ბავშვები, ხო? აი ამ ზღაპრებზე სიტყვათა მარაგი, ფანტაზია, რაღაც აი ამბავს ვერ მოგიყვება ბავში. ტესტირებას არიან მიჩეულები და შემოხაზვა და სიუჟეტის განსაზღვრებას ვერ. აი ამ ყველაფერზე იქნება ალბათ. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და მე ვფიქრობ კიდევ, ეს დიდი ხანია ამაზე ვფიქრობ, რომ აი ეს თეატრი, ცით გახსოვთ ილია ამბობდა, რომ თეატრი სკოლაა. ხო და მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენი თეატრი, საბავშვო თეატრი სკოლასაც მიეხმარება თავის მუშაობაში, იმიტომ რომ ჩვენ სასკოლო მასალაზეც ვიმუშავებთ, იცით? აი მაგალითად ავიღებთ ნაწყვეტებად ან ესეთ ამბებს განვიხილავთ. ჩვენ ხო უნდა ვისწავლოთ, აი ქცევა რა, თავი არის ქცევა, ხო, მოქმედება რაც არის თეატრის და ანბანი, ხო, ელემენტარული, რომ აი როგორ იქცევა ადამიანი, სხვადასხვა ადამიანი სხვადასხვა გარემოში და ამის სამაგალითოდ მოყვავს რაღაც ამბები. აი ამ ამბებს ჩვენ მოვიყვანთ სასკოლო პროგრამიდან, რომ ბავშვმა უფრო კარგად მოახერხოს მერე და როცა ქართულში მაგალითად ან გაივლის რაღაცას ილიას ან კლიაშვილს ან ვაჟას ან რაღაცა უფრო კარგად თანაუგრძნოს იმ პერსონაჟებს, უფრო მიხვდეს, უფრო გაიგოს, როცა მოვა თეატრში და დავუშვა ჩვენთან და გაითამაშებს მაგალითად შვლის ნუკრს ან სიტყვაზე ვიღა რომელიმე იას. იანანამ რა ხმნას. იამელიც რაღაცას. ხო, ხმელწიფელს ან იმას, ხო? ის უფრო კარგად შეისწავლის და დაისწავლის მერე იმ ნაწარმოებს. ამიტომ ჩვენ აუცილებლად ესე პირდაპირ არა, მაგრამ იდეაში თანამშრომლობთ სკოლასთან, იმიტომ რომ თეატრს მათ. ხო, თეატრი არის აღსაზრდელი დაწესებულება. ხო და ამიარახს ვიყენებ. უღრმესი მადლობა რუსუდან ბოლქვაძეს, ქალბატონ რუსუდანის თეატრში მეტყველებას თამუნა ნიკოლაძე ასწავლის და უკვე შეგიძლიათ გაიაროთ რეგისტრაცია ეროვნულ სასახლეში. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით და მერე ქალბატონ რუსუდანის სპექტაკლებს და პერფორმანსებს ჩვენ აუცილებლად შემოგთავაზებთ ხოლმე. დიდი მადლობა, ნახვამდის.